ახლოვდება იანვარია, კარგად იცი და სამთებერვალს არის წმინდა კალისტრატე ცინცაძის ხსენების დღე. ეს საქართველოს პატრიარქი წმინდა კალისტრატე. და ეხლა მაინტერესებს ერთი აი ამ იმას მამა მეუფე ნიკოლოს მინდა ვკითხო. Და იმ ანდრია ფერაძეს მინდა ვკითხო რა, ეს სტალინს რო მოიხსენიებთ. სტალინს რო რაღაც სტალინზე რაღაცას რო ლაპარაკოთ, პირი გამოირეცხეთ კარგად რა. პირი კარგად გამოირეცხეთ, რატო იცით? აგერ აი წმინდა კალისტრატე ცინცაძე როგორ ლაპარაკობს იოსებ სტალინის შესახებ. მოусმინეთ, იქნება თქვენ იმას უსმენთ, ეთყობა თავარარხს და რუსთავიოს და ან ლოკის ეთამაშებით მარტო ლოკის. და აი მას მოусმინეთ აგერ წმინდას. შეგდა დაიმარჯებს ლამზე, რადგან შედო საქმეს ხელმძღვანელობს ხალხსა ძველი ბელადი შედობის ძიძი მეძოშე იოსებ ვესელიონიძე სტალინი. ეს არის წმინდანის სიტყვები, რომელსაც თვითონ ლაპარაკობს. ხალხთა ძენთა ბელადი და მშვიდობის მედროშეო. ეხა ვიღაცა ხوار ფიქრობთ, რომ ეხა კალისტრატე ციცადეს ვინმე მაიძულა ეს ეთქვა. წმინდანი გვეუბნება. წმინდანი გვეუბნება ამის შესახებ, რომ ეს არის უდიდესი პიროვნებაო. ჩვენი პატრიარქი როგორ ლაპარაკობს, რომ ცხარეცრებლებით ტიროდიო სტალინი რო გარდაიცვალაო და უდიდესი ადამიანი იყო. და მაინტერესებს ახლა რატო უნდა დავიჯერო ბატონო ხოსო? მე რომ ესე იგი პატრიარქის მე არ მომისმენია სიტყვა, რომ პატრიარქი იყო იმ პოზიციაზე, რომ ეს ხატიდან ამოსულიყო მაგალითად ამ მაკრონას წმინდა მაკრონას ხატიდან გაეკროთ ეს სტალინი. აი რატო უნდა დავიჯერო მითხარით? ბატონო, არა რატო უნდა დავიჯეროთ, როცა პატრიარქის განცხადება, წმინდანის განცხადება სტალინთან დაკავშირებით. აი რატო დავიჯერო და მით უმეტეს რატო უნდა დავიჯერო იმ დროს, როდესაც არაერთხელ გააყალბეს პატრიარქის საშობაო ეპისტოლე სააკაშვილის დროს, ხო? არსებობს საპატრიარქოს უნივერსიტეტი, არსებობს სასულიერო სემინარია. ტელევიზია, ბიჭო, რა გახდა 1 2 3 გინა 4 ადამიანი გამოყავით და ჩავრთავდი და მოვასმენებდი. სადო რატო იმალებით? სად იმალებით? მაინტერესებს. რა ფუღუროში ხარ შემძრალები მაინტერე? გამოდით და ელაპარაკეთ ხალხს, დაენახეთ და აუხსენით ყველაფერი რა ხდება, როგორ ხდება. ესე იგი რა უბედურება, ესენი გვირტყამენ, ესენი გვაგინებენ, გვლანძღავენ. მე არა ვარ თეოლოგი, მე არა ვარ, არ ვიჩემებ, მაგრამ მე ის არ მომწონს, რომ პატრიარქს რომ იგინებენ, ეკლესიას რომ იგინებენ და ამაზე დადუმებულია და ხმას არ ერთხელ აი სერგო ვარდოსალიძეს უთხარი, რექტორი იყო მაშინ იმ საპატრიარქოს უნივერსიტეტის. მე უთხარი, რატო არ იღებთ მეთქი ხმას აი ამ პატრიარქის გინებაზე მეთქი? რა მითხრა იცით? კურთხევა არა მაქვს პატრიარქისგან. რა კურთხევა უნდა ამის? ნუ ეხლა აღარ არის ეგ რექტორი, მაგრამ არა, რა კურთხევა? რა კურთხევა უნდა, ბიჭო, ამას რა კურთხევა უნდა მაინც? რა კურთხევა გვაქვს როულად? რა ვიცი მე კურთხევა, ამდენი ეხლა აი ალტიფოს მადლობა, რომ ესე იგი ეთი 20-25 სასულიერო პირის ის არის რა, მიმართვები რომ აი გამოდიან და ლაპარაკობენ რომ ეს არში, ბიჭო, 1500 სასულიერო პილი მაინც არის საქართველოში. 1500 მინიმუმ, ეხლა უფრო მეტიც იქნება. მეტიც არის. ბიჭო, 1500 თუ არის. 1500 და დღეს ეს ყველა მთელი სასულიერო პირების უნდა რისხვა უნდა დაატყდეს აბათ. როგორ უნდა ბედავდეს ვიღაცა ქალის ნაირსახეობა მინდიაშვილი მივიდეს იქა და უკვე დაიწყეს, ესე იგი მიდი მოვდი ვარ სამებაში, გულავი, კრიალი და ისა. იმიტომ რომ აეს მივეცი ჩვენ ჯე დაუთმეთ, პრეზერვატივზე გამოვასახინეთ, ისა რა ქვია, თამარ მეფე. გახსოვთ ილიას უნივერსიტეტში რო ეკიდა, ჯერ აი როგორ დავეცი ჩვენ? დაცება როგორ არის, რომ ილიას უნივერსიტეტში ეკიდა ეს რამდენი ხანი ეგ ისა სურათი და ერთ ვინმეს არ გასჩენია იქ სტუდენტს, ამ ჩამოეგდო ის ნახატი იქიდან. აი რა დღეშია ეს ქვეყანა?